შედიდა, აი ესეც არის. აქ იდეაში შეიძლება პრობლემები შეგვიძლია ვაშ მანდიჯი. არა, აქ შეგვიძლია გააკეთო ვაშ კლუბის რაღაცაში კაფე გააკეთო, საცხობი გააკეთო, რაღაცა. ხოლმე მოიტრეთ. ო, ესეც შეგვიძლია. კომოცკაერნი. ნაკა წკრუნს. კეკო ოკინა შეჭდეს. მაგრამ ეს თვითონ პარკინგად საერთო სარგებლობის არის. იმისიც, ანუ ეს ახლა ამ შემთხვევაში ბანკის არის, მაგრამ აქ ვერაფერი ვერ აშენდება. და ეს პარკინგად ვერ დაკეტავს ვერავინ და ყველა პონჩი იქნება რა, შესასვლელი უნდა კონდეს. კი, რაღარა. ანუ საკუთრივ იმას ზოლში არ ხვდება, მაგრამ ნუ გამოიყენეთ რა, არავინ არ გიწუდა. ねコルタダさんに綺麗にして床だってこのまま使えるもんじゃなくてですよねアームスペースエスこれもやんでしこれはでも床面積は約平方メートルでそうですね300メートルあるこれはもう丸ごとそうですもう რაღაცა საფრდენებს აუგეთებს ვეც რა. ისე უთხარი რომ ანუ სპეისში და გადაკეთება შეგიძლია რომ open space-ი იყოს ყველანაირად. これ全部あの cafe を外して open space にすることができます。これ1階はあのコワーキングで2階はコーディングで。この小さい建物をあのコイロンランドリーとしちゃう。あの შეგიძლია ცალცალკე აი ეს იმას ქნა რა. აი コーディングში შეიძლება პატარა გაჩვენა. ზევით ყავთ ხო? კი, ანუ ხო, თუ თუ გახსნები და ხო, ყველაზე პატარა, ანუ ესეთები არის და 3 თუ 4 არის. ეს კიდე დაიწყო. ზიდიო და ამაზე პატარა 4 არ არის. ერთადერთი აი სული წერტი. ო, მანქანის მოსასვლა. აი, დინამო აგერადი. ესეთია. ああ、なるほどですね。もっと小分けにして。そうです。このように。душебия, душебия. Это туалетები, ага, душебия ცალკე. აი ესე და დასკრიებული, ხა? მაგარი კონცეფცია. აი ეს რაღაცა გაკეთე. ეს სადაა აქ ხო? ეს იაპონური. ხა, იგივე თემა გაკეთე საერთოდ რა, მეორე საათი. ხო, ანუ ცოტა, ანუ თუ IT ტიპები ჩამოყავს და რაღაც ცოტა sophisticated ჭირდა მშინ ინტერიერი და რაღაც. აი ძალიან აჩეიკა იაპონურ სტილს ვერ დაახვედრო. ხო, მაგრამ ამის кайი ხა, რაც უნდა ყველაზე მაგარი არის ის რომ ზედა სამკუს თუ კოლივინგად გამოიყენებ, უკვე ჩათვალე რომ ნომრების კეთებაც არ გჭირდება, უკვე ყველაფერი არის რა. ხო, შეიძლება უბრალოდ ეხლა ზედა სამკუს მაგალითად გახსნილს უცეს გაიქნება. უბრალოდ რა არის ეხლა ერთ